პერიოდში მხარდაჭერას პირველი ამოცანა არის სამუშაო ადგილების შენარჩუნება და არსებული ბიზნეს საქმიანობის შენარჩუნება და მეორე ნაწილი ემსახურებოდა უკვე მოქალაქეთა მხარდაჭერას და მოქალაქეთა დახმარებას ასევე ამ რთულ პერიოდში. თუმცა ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენი ვალდებულებაა, რაც ასევე არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ ვიზრუნოთ იმაზე, რომ მას შემდეგ, რაც ჩვენ დაუბრუნდებით, ნელ-ნელა დაუბრუნდებით არსებულ ნორმალურ ცხოვრებას, შესაბამისად ჩვენ ქართულ ბიზნესს შევთავაზოთ სხვადასხვა ინსტრუმენტი, რათა ბიზნესმა შეძლოს საქმიანობის გაგრძელება, კონკურენტუნარიანი პირობების და კონკურენტუნარიანი პოზიციების დაბრუნება და ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც უკვე აღვნიშნეთ, ვმუშაობთ ბიზნესის სხვადასხვა სექტორებთან, სხვადასხვა დარგებთან, რათა კონკრეტულად მათზე ორიენტირებული მიზნობრივი და ძალიან აქცენტირებული მექანიზმები შევთავაზოთ. ერთ-ერთი ასეთი ინსტრუმენტი არის სესხების საგარანტიო მექანიზმის შექმნა. ეს არის ის პროდუქტი, რომელზეც ჩვენ ამჟამად მუშაობთ კომერციულ ბანკებთანაც და ეროვნულ ბანკთან, რათა იყოს შემუშავებული ისეთი კონკრეტული პაკეტები, რომელიც როგორც უკვე აღვნიშნე, სხვადასხვა სექტორების გამოწვევებს პასუხობს. საგარანტიო მექანიზმი მთლიანობაში არის ორიენტირებული დაახლოებით ასევე 2 მილიარდი ლარის საკრედიტო პორტფელის გადაზღვევისთვის და შესაბამისად სხვადასხვა ინსტრუმენტებით, სხვადასხვა დარგებისთვის, სხვადასხვა სექტორებისთვის იქნება შემუშავებული სხვადასხვა კონკრეტული პროგრამები, რომელიც ბიზნესს მისცემს საშუალებას ახალი სესხების აღების შემთხვევაში ისარგებლონ მთავრობის მხარდაჭერით, რათა ბანკებიც და ბიზნესიც იყვნენ გარანტირებული იმაში, რომ რომ კომპანიები შეძლებენ თავისი სესხების მომსახურებას. გარდა ამისა, ასევე დღეს ბატონმა პრემიერმა გააჟღერა ის პრიორიტეტები, რომელზეც ჩვენი გუნდი მუშაობს და იმუშავებს ასევე პოსტკრიზისულ პერიოდში ქართული ბიზნესის ხელშეწყობაზე და როგორც იცით, ქართული ოცნების ხელისუფლების პრიორიტეტი 2012 წლიდან იყო მიმართული სოფლის მეურნეობის მხარდაჭერაზე, იყო მიმართული ადგილობრივი წარმოების მხარდაჭერაზე და ის არაერთი პროგრამა, რომელიც იქნა შეთავაზებული აწარმოე საქართველოს ფარგლებში და სხვა სტიმულირების მექანიზმის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, იყო მიმართული სწორედ ჩვენი ქართული ბიზნესის განვითარებაზე, ადგილობრივი წარმოების განვითარებაზე, სოფლის მეურნეობის მხარდაჭერაზე. ყველა ეს პროგრამა ვნახეთ, რომ ამ პროგრამამ გამოიღო ხელშესახები შედეგი და რა თქმა უნდა ჩვენთვის უპირველესი ამოცანა იქნება პოსტკრიზისულ პერიოდში კვლავ დაუდგეთ გვერდში ქართულ ბიზნესს, ადგილობრივი წარმოების განვითარებას, სოფლის მეურნეობის განვითარებას და ეკონომიკის სამინისტროს, სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქვს დავალება, რომ შეიმუშაონ დამატებითი პოსტკრიზისული პაკეტი ქართული ბიზნესისთვის, ადგილობრივი წარმოების განვითარებისთვის, განსაკუთრებით იმპორტის შემცველი დარგების განვითარებისთვის, ამ კონკრეტულ შემთხვევაში სოფლის მეურნეობის მხარდაჭერისთვის და როგორც ასევე უკვე არაერთხელ აღვნიშნეთ, ჩვენ ქართულ ბიზნესს ეტაპობრივად შევთავაზებთ კონკრეტულ პროგრამებს, იმ პროგრამებს, რომელიც იქნება მიმართული ამა თუ იმ სფეროს და დარგის განვითარებას. ქალბატონო მაია, ბიზნეს მედია ჯორჯიას კითხვა. თუ შეგიძლიათ უფრო დეტალურად ისაუბროთ ამ საკრედიტო საგარანტიო მექანიზმის თაობაზე, დაახლოებით როდიდან ამუშავდება და თქვენ როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს არის ის 2 მილიარდი, რომელზეც თავდაპირველად იყო საუბარი და წყარო ამ შემთხვევაში შესაძლებელია იყოს თუ არა დონორი ორგანიზაციები და რა რაოდენობის თანხას შეიძლება ველოდოთ მათგან? როგორც აღვნიშნეთ, 2 მილიარდი ლარი იქნა გამოყოფილი ჩვენი ბიუჯეტიდან, რა თქმა უნდა, ასევე დონორების მხარდაჭერით და სახელმწიფო ხარჯების სხვადასხვა ხარჯების გადააზრების, გადალაგების შედეგად, რომელიც იქნება მიმართული როგორც ბიზნესის, ასევე მოქალაქეების მხარდაჭერაზე. ერთ-ერთი ნაწილი, შემადგენელი ნაწილი ამ 2 მილიარდის არის მათ შორის საკრედიტო მექანიზმის უზრუნველყოფა და საკრედიტო მექანიზმის მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან. უშუალოდ კონკრეტულ რიცხვებზე საუბარი ამ ეტაპზე იქნება ნაადრევი, ვინაიდან თითოეული კონკრეტული დარგი, რომელსაც ჩვენ შევთავაზებთ ასეთი ტიპის სესხების საგარანტიო მხარდაჭერას, ხასიათდება სხვადასხვა დინამიკით, მათ აქვს სხვადასხვა მოცულობა, იმ სესხების ან ექნებათ სესხების სხვადასხვა მოცულობა და შესაბამისად მათი სასესხო პორტფელის სხვადასხვა ოდენობის მხარდაჭერა იქნება შესაძლებელი. ზოგიერთ დარგში შეიძლება იყოს
გარკვეული 1%-ული მაჩვენებელი, სხვა დარგში შეიძლება იყოს სხვა პროცენტული მაჩვენებელი. ჩვენ ამ ეტაპზე ვაცხადებთ და ბიზნეს ვეუბნებით და ჩვენი გზავნილი ბიზნესისთვის არის ის, რომ ჩვენ ვზრუნავთ იმაზე და ვმუშაობთ როგორც ეროვნულ ბანკთან, ასევე კომერციულ ბანკთან, ასევე ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან იმაზე, რომ მას შემდეგ, რაც ეკონომიკის გამოცოცხლება დაიწყება, მას შემდეგ, რაც დასრულდება каранტინი, მას შემდეგ, რაც დასრულდება საგანგებო მდგომარეობა და ბიზნესი შეძლებს უკვე ფიქრს ახალი სესხების აღებაზე, რომელიც იქნება მიმართული ახალი ბიზნეს პროექტების წამოწყებაზე, ასეთ ბიზნეს პროექტებს, ასეთ საბანკო სესხებს ჩვენ მთავრობა დავუდგეთ გვერდში და მივცეთ ბანკებსაც და ბიზნესს საშუალება, რომ მეტი დარწმუნებულობით, მეტი კომფორტით აიღონ ბანკებიდან სესხი, ბანკებს კონდეთ სახელმწიფოს მხრიდან და ბიზნეს კონდეთ სახელმწიფოს მხრიდან გარანტია, რომ იმ შემთხვევაში თუ ბანკებს შეექმნათ, იმ შემთხვევაში თუ ამ ბიზნეს სუბიექტებს შეექმნებათ პრობლემები სესხის გადახდის, ახალი სესხების გადახდის ნაწილში, ამ შემთხვევაში მთავრობა იქნება ამის გარანტი. კონკრეტული პროგრამები, კონკრეტული მექანიზმები და კონკრეტული პირობები იქნება უკვე შემდგომი მსჯელობის საგანი და ბუნებრივია იქნება დამოკიდებული მათ შორის იმ ბიზნეს აქტივობაზე, რომელსაც უშუალოდ თავად ბიზნესი გამოიჩენს ამა თუ იმ სფეროში. დღეს ჩვენ რა თქმა უნდა ყველა საკითხზე თავს ვიკავებთ ნებისმიერი სპეკულაციისგან, ნებისმიერი ფუჭი დაპირებისგან და ნებისმიერი არარეალური ციფრების გაჟღერებისგან. თითოეული ჩვენი ნაბიჯი არის ძალიან კონკრეტული, ძალიან მიზნობრივი და თითოეული ჩვენი პროგრამა იქნება პასუხი იმ კონკრეტულ საჭიროებაზე, რომელიც ჩვენს ქართულ ბიზნესს ექნება მას შემდეგ, რაც ისინი გამოვლენ ამ კრიზისული ვითარებით. ქალბატონო მაია, ტელეკომპანია რუსთავი 2-ის, ასევე რადიო თავისუფლების და BMG-ის კითხვა ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება უმუშევრად დარჩენილ ადამიანებს, საუბარია, რომ უახლოეს პერიოდში მთავრობა წარადგენს მათი დახმარების კონკრეტულ გეგმას. თუმცა, როგორ მოხდება ამ დახმარების დაანგარიშება, იქნება ეს მათი ხელფასის პროცენტული რაოდენობა გარკვეული, რა სახის დახმარება იქნება, ვინ მიიღებს ამ დახმარებას, ესენი არიან საშემოსავლოს გადამხდელი პირები, თუ ეს შეიძლება შეეხოთ თვითდასაქმებულ პირებსაც და თუ შეგიძლიათ თქვა დაახლოებით რა რაოდენობის ადამიანზეა საუბარი. როგორც კითხვიდან ჩანს, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ რა რაოდენობის ადამიანებს დავეხმარებით, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რა რაოდენობის ადამიანი დაკარგავს სამსახურს. ჩვენ დღეს ამ კითხვაზე პასუხი ვერ გვექნება. ამიტომაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ ნებისმიერი დაპირება დღეს, რომ ჩვენ დავეხმარებით ამდენ 1000 ადამიანს ამდენი ლარით ან ამდენი თვის განმავლობაში იქნება საფუძველს მოკვლებული, იქნება რეალობისგან მოწყვეტილი. ჩვენ შევძლებთ კონკრეტული ციფრების დასახელებას, კონკრეტული თანხების შეთავაზებას ან კონკრეტული რაოდენობების დასახელებას, მხოლოდ მას შემდეგ, რაც ჩვენ შევძლებთ აპრილის თვეში თუნდაც შევაფასოთ თუ რამდენმა ადამიანმა აღარ აიღო ხელფასი მარტის განმავლობაში. რა თქმა უნდა, ჩვენ პირველ რიგში ვსაუბრობთ, როდესაც ვსაუბრობთ კონკრეტულ დახმარების პაკეტებზე იმ ადამიანებზე, რომლებმაც დაკარგეს სამსახური, ჩვენ ვსაუბრობთ პირველ რიგში უხელფასოდ დარჩენილი ადამიანების დახმარებაზე. შესაბამისად, მხოლოდ აპრილის თვეში ჩვენ შევძლებთ იმის შეფასებას თუ რამდენმა ადამიანმა დაკარგა სამსახური მარტში. შესაბამისად, მაისში შევძლებთ იმის შეფასებას თუ რამდენმა ადამიანმა დაკარგა სამსახური აპრილში და ასე შემდეგ. პირველი, რაც არაერთხელ აღნიშნე მეც პირადად, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ვიმედოვნებთ, რომ იმ დახმარებების პაკეტით, რაც ჩვენ უკვე შევთავაზეთ ჩვენ ქართულ ბიზნესი შეინარჩუნებს პირველ რიგში სამუშაო ადგილებს და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ აღნიშნული სოლიდარული მონაწილეობის შედეგად ბიზნესის მხრიდან ჩვენ მარტის თვის განმავლობაში არ გვეყოლება ბევრი ადამიანი, რომელმაც შესაძლოა დაკარგოს სამსახური. აქედან გამომდინარე, ჩვენ შევძლებთ, რომ შევაფასოთ დახმარების მოცულობა, დახმარების მიმღები პირების რაოდენობა, მხოლოდ მას შემდეგ, რაც ჩვენ გვეცოდინება კონკრეტული ციფრები. რაც შეეხება მეორე ჯგუფს იმ ადამიანების, ვისაც შესაძლოა ქონოდა არა ოფიციალური ხელფასი, არამედ იყვნენ თვით დასაქმებული
მიმართულები. აქაც მოგეხსენებათ, რომ ჩვენ თვითდასაქმებულების დახმარების ნაწილშიც, რა თქმა უნდა, ვავრცელებთ ყველა იმ უკვე გაჟღერებულ შეღავათს, რომელიც თუნდაც ეხება ასეთი ადამიანების ელექტროენერგიის, გაზის, წყლის დასუფთავების საფასურის გადახდას და ეს შეღავათი და ეს მხარდაჭერა ჩვენ შევთავაზეთ ყველა იმ მოქალაქეს, რომელიც მოხმარების დონე იყო სოციალურად შესაბამებოდა იმ მოსახლეობის ფენას, რომელზეც სოციალურად შეჭირვებული მოსახლეობა ქვია და როგორც უკვე აღნიშნე, ასეთი დახმარება 1,200,000 ოჯახზე ვრცელდება. რა თქმა უნდა, ამ 1,200,000 ოჯახში, რა თქმა უნდა, არიან თვითდასაქმებულებიც და მათთვისაც და მათზეც ვრცელდება ის შეღავათები, რომელიც ეხება კომუნალური გადასახადების გადახდას და ის შეღავათები, რომელიც მთავრობამ და ბანკებმა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა შესთავაზეს უკვე ასეთ ადამიანებს, რის ფარგლებშიც ისინი 3 თვის განმავლობაში გადაუვადდათ სესხების გადახდა. რა თქმა უნდა, ისევ გავმეორდები, ჩვენ მაშინ როდესაც ჩვენ გავაჟღერეთ 2 მილიარდიანი დახმარების პაკეტი, ჩვენ მაშინაც ვთქვით, რომ ჩვენ გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, იმ ფენების იდენტიფიცირებას, იმ სოციალური ფენების იდენტიფიცირებას, ვისაც მიადგება აღნიშნული კრიზისის შედეგად, ვის შემოსავლებსაც მიადგებათ მნიშვნელოვანი ზიანი და შესაბამისად ჩვენ გავაგრძელებთ უკვე დამატებითი პაკეტების გაჟღერებას ასეთი ტიპის ადამიანებისთვისაც მომავალში. როგორ ხდება აი დაზუსტება მინდა ქალბატონ მაია რო გთხოვოთ, როგორ ხდება ამ ადამიანების აღრიცხვა, რომ დააზუსტოთ? აი მაგალითად ადამიანმა, რომელმაც სამსახური დაკარგა, უნდა მიმართოს ამის შესახებ რომელიმე უწყებას ან პირველ რიგში ჩვენ დავინახავთ საშემოსავლო, მოგეხსენებათ, საშემოსავლო ჩვენ შემოსავლების სამსახურში აღირიცხება ის საშემოსავლო გადასახადი, რომელიც ირიცხება თითოეულ ადამიანზე, რომელსაც აქვს შემოსავალი, აქვს ხელფასი და ასეთი სახის საშემოსავლო გადასახადის გადამხდელთა რაოდენობის შემცირებით ჩვენ შევძლებთ შევაფასოთ თუ რამდენმა ადამიანმა არ მიიღო ან ვერ მიიღო ხელფასი. მას შემდეგ ჩვენ გვეცოდინება ამ ადამიანების რაოდენობა და უკვე შემდგომში ჩვენ შევძლებთ შევაფასოთ თუ რა სახის რა მოცულობის თანხებთან შეიძლება კონდეს საქმე, რა მოცულობის თანხები იქნება საჭირო ამ ადამიანების დასახმარებლად იმ შესაძლებლობებიდან გამომდინარე, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტს ექნება, რა თქმა უნდა, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით და მას შემდეგ ჩვენ შევძლებთ უკვე იმ პაკეტის გაჟღერებას და რაიმე სახის პროგნოზის გაკეთებას. ამიტომ ჩვენ დღეს არ ვსაუბრობთ იმაზე თუ რა სად და ვის უნდა მიმართოს ამა თუ იმ ადამიანმა, ჩვენ ჯერ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ ჯერ ვჭირდება საკმარისი ინფორმაცია იმისთვის, რომ ჩვენ შევაფასოთ თუ რა რაოდენობის ადამიანებს შეიძლება დასჭირდეთ დახმარება და უკვე შევძლებთ შეფასებას თუ რა ფინანსური რესურსი შეიძლება გამოვყოთ ამ მიზნებისთვის და შესაბამისად თითოეული ადამიანისთვის რა სახის კომპენსაცია შეგვიძლია განსაზღვროთ. ქალბატონ მაია, თქვენ საუბრობდით ბიზნესის სოლიდარობაზე და როგორც გუშინ ჩვენ მოვისმინეთ, ქართული ოცნების გუნდმა სოლიდარობის აქტი ინიციატივით გამოვიდა. როგორ ფიქრობთ, რა რესურსის დაახლოებით თუ შეგიძლიათ თქვა, რა რესურსის მობილიზება შეიძლება ველოდოთ ამ სოლიდარობის აქტის შედეგად? რესურსის შეფასება გამიჭირდება, თუმცა რა თქმა უნდა თქვენ მართალებს ბრძანდებით და როდესაც ჩვენ ვთხოვთ მთავრობის წევრები პირველ რიგში სოლიდარობას სხვას, ბუნებრივია ჩვენც ვერ ვიქნებით გვერდზე ამ სოლიდარობისგან და რა თქმა უნდა პოლიტიკური გუნდის ჩვენ ქართული ოცნების გადაწყვეტილება, ყველა იმ პოლიტიკური თანამდებობის პირის გადაწყვეტილება იყო ერთიანი, როდესაც ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ჩვენი შემოსავლის 1/3 3 თვის განმავლობაში ასევე მივმართოთ იმ სოლიდარობის ფონდს, რომელიც უკვე შეიქმნა და რომელშიც დღის მდგომარეობით უკვე 20 მილიონ ლარზე მეტი არის აკუმულირებული. მე ძალიან ბევრი ადამიანთან მაქვს შეხება, ძალიან ბევრ თანაგუნდელთან, ყველა დონეზე, მუნიციპალიტეტების დონეზე, ადგილობრივი თვითმმართველობების დონეზე, მთავრობის, საჯარო მოხელეების დონეზე, რომლებიც რა თქმა უნდა გვეკითხებიან თუ როგორ შეიძლება მათ შეიტანონ თავისი წვლილი გარდა იმ ყოველდღიური საქმიანობისა, რითაც ეს ადამიანები არიან დაკავებულები და ეს ინიციატივა, რომელიც ქართული ოცნების მხრიდან გაჟღერდა, რა თქმა უნდა, მათ შორის ემსახურება იმას, რომ ყველა ის ადამიანი, რომელსაც ამის საშუალება აქვს, ვისაც აქვს შემოსავალი, ვისაც აქვს სურვილი და საშუალება შეუერთდეს ამ ინიციატივას, რა თქმა უნდა, ეს აძლევს მათ საშუალებას, რომ თავისი წვლილი შეიტანონ ამ პროცესში და რა თქმა უნდა, მე მოუწოდებ ყველა იმ ადამიანს, რომელმაც დღეს გაიგო ამ ინიციატივის თაობაზე, რომ ეს შეუერთდნენ ამ სოლიდარობას, შეუერთდნენ ამ მოძრაობას, ვინაიდან თქვენ
ძალიან კარგად გვესმის ყველას, რომ ჩვენ ნამდვილად არ ვართ ჩვეულებრივ ვითარებაში. ეს არ არის რომ რაღაც რიგითი, მცირე რთული ვითარება, ეს არის ის ვითარება, როდესაც ჩვენი ქვეყანა არის იმ გლობალური გამოწვევის და ბრძოლის წინა პლანზე, რომელსაც დღეს პანდემია ქვია და ჩვენ ვიბრძვით ნამდვილად ორ ფრონტზე, ეს არის ეკონომიკა და არის ჯანდაცვა და ამ ბრძოლაში ყველანი ერთნი უნდა ვიყოთ. ეს ეხება ბიზნესს, ეს ეხება რიგით მოქალაქეს და მაშინ როდესაც ჩვენ ასეთი ტიპის ჩართულობაზე ვსაუბრობთ, ბუნებრივია, ვერც ქართული ოცნების გუნდი ვერ დარჩება გვერდზე, ვერც საჯარო მოხელეები და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო უკვე ყველა იმ ადამიანს, რომელიც ამ პროცესში არის ჩართული, თითოეული ის მოხალისე, თითოეული ის ადამიანი, რომელიც დღეს თუნდაც მოხუცებს ან სოციალურად აუცილებლებს აძლევს რაღაც პროდუქტს ან სახელმწიფოს თავაზობს გარკვეულ მომსახურებას, ძალიან დასაფასებელია. ნებისმიერი ადამიანი, თუნდაც მცირე შემოწირულობით იმ სოლიდარობის ფონდში, რომელიც არის შექმნილი, ნებისმიერი ადამიანს შეიძლება წვლილის შეტანა იმ საერთო საქმეში, რომელსაც ქვია ამ ვირუსთან გამკლავებაც და რაც უფრო მნიშვნელოვანია, იმ მოქალაქეების მხარდაჭერა, რომლებიც ასეთ მხარდაჭერას დღეს საჭიროებენ და სამწუხაროდ გაჩნდება უფრო მეტი ადამიანი, ვისაც ეს დახმარება დასჭირდება ხვალ. მე ძალიან მიჭირს თანხის დაფიქსირება, არ ვიცით რა თქმა უნდა, მაგრამ რა თქმა უნდა იმედი გვაქვს ყველას, რომ ეს იქნება საყოველთაო მოძრაობა, ეს იქნება ის ინიციატივა, ის გამაერთიანებელი, საყოველთაო მოძრაობა და ინიციატივა, რომელიც საშუალებას მოგცემს ბევრად უფრო მეტ ადამიანს დავეხმაროთ. ქალბატონო მაია, მომდევნო კითხვა ტელეკომპანია პალიტრა ნიუსისგან სოციალურ ქსელში ვრცელდება ვიდეო მასალა, სადაც ჩანს, რომ ბაზრებში ირღვევაო დისტანცია, თავშეყრასთან დაკავშირებული შეზღუდვა, ხომ არ იგეგმება ბაზრებთან დაკავშირებით ნორმების გამკაცრება და აღსრულების უფრო მკაცრი კონტროლი და აქვე ბარემ კიდევ ერთ კითხვას, რომელიც დაახლოებით თემატურად უახლოვდება თავშეყრასთან არის დაკავშირებული, რადიო თავისუფლება ინტერესდება, რატომ არ არის აღნიშნული შეზღუდვა დაცული ჟურნალისტების თავშეყრასთან მიმართებაში. კეთილი, პირველ თქვენ კითხვას უპასუხებთ, ის შეზღუდვა, რომელიც არის დაწესებული ადამიანების შეკრებასთან მიმართებაშიც, ისევე როგორც ყველა ის შეზღუდვა, რომელიც არის საგანგებო მდგომარეობიდან და საკარანტინო პირობებიდან გამომდინარე დაწესებული, უნდა იყოს მკაცრად დაცული. იმ შემთხვევაში, თუ მოქალაქეებს აქვთ ინფორმაცია ამა თუ იმ დარღვევების თაობაზე, მოვუწოდებდი ამ მოქალაქეებს, რომ მიმართონ თუნდაც დარეკონ 112-ზე, შეატყობინონ ასეთი დარღვევების თაობაზე, ან მიემართონ შესაბამის მარეგულირებელ და მაკონტროლებელ ორგანოებს, რათა ჩვენს დაგვეხმარონ, რათა ჩვენ გავამკაცოთ კონტროლი. ჩვენ ხსენებათ, რომ ყველა სახელმწიფო უწყება ამ ეტაპზე მაკონტროლებელი სახელმწიფო უწყება ასრულებს თავის მოვალეობას. სამწუხაროდ გვაქვს ძალიან დიდი რაოდენობის საქართველოსთვის საკმაოდ დიდი რაოდენობის ადამიანი დაჯარიმებულია საგანგებო ვითარების და კომენდანტის საათის დარღვევის გამოც. სამწუხაროდ ჯერ კიდევ არიან ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ გააზრებული ის პასუხისგებლობა, რომელიც მათ უნდა ქონდეთ ამ საგანგებო ვითარების გათვალისწინებით და რა თქმა უნდა ჩვენ ყველამ ერთად უნდა გამოვიჩინოთ ის ჩვენი სამოქალაქო და მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა, მოუწოდოთ იმ ადამიანებსაც და იმ ბიზნესაც, ეს იქნება ღია ბაზრები თუ ეს იქნება ნებისმიერი სხვა დაწესებულება, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, მოვუწოდოთ იმ ბიზნესაც იმ დროს, როდესაც ჩვენ დარღვევას ხედავთ, რომ აღმოფხვრანეს დარღვევა, მოვუწოდოთ ჩვენ თანამოქალაქეებსაც და ჩვენ თავსაც, რა თქმა უნდა, რომ დავიცვათ ის სოციალური დისტანცია, რომელიც არის აუცილებელი და რა თქმა უნდა, შემდგომში თუ ვხედავთ, რომ ამ დარღვევას აქვს ადგილი, მივაწოდოთ ინფორმაცია სამართალდამცავ ორგანოებს. რაც შეეხება ოპერატორების, მედია საშუალებების და საჯარო მოხელეებისაც და ნებისმიერი სხვა დაშვებული ეკონომიკური საქმიანობის განმახორციელებელ სტრუქტურებსაც. ეს შეზღუდვა სამი ადამიანის ერთად შეკრებასთან დაკავშირებით ვერ გავრცელდება ყველა პროცესზე. ამჟამად ამ ოთახში რამდენიმე სამკაცზე მეტი იმყოფება ნამდვილად ის ოპერატორები, რომლებიც თუნდაც ამ ვიდეოს იღებენ, თუმცა ეს არის მათი საქმიანობის სპეციფიკა, იმ საქმიანობის სპეციფიკა, რომელსაც ჩვენც ვახორციელებთ საჯარო მოხელეები და ამჟამად მთავრობის ადმინისტრაციის შენობაშიც დამერწმუნეთ სამკაცზე მეტი იმყოფება. შესაბამისად, ეს არის გამონაკლისები, რომელიც არის დაშვებული აუცილებლობიდან და კრიტიკული აუცილებლობიდან გამომდინარე და სწორედ
ეს არის კრიტიკული აუცილებლობა, მაგრამ რა თქმა უნდა, როგორც ოპერატორებს აქვთ ხშირ შემთხვევაში უკვე პირბადეები, ხელთათმანები, პირადი დაცვის საშუალებები, ასევე ყველა ის ბიზნეს სუბიექტი, რომელიც მუშაობს და რომლის საქმიანობაც არის ნებადართული, ჩვენ არაერთხელ გვაქვს გაცხადებული, რომ ეს საქმიანობა უნდა იყოს განხორციელებული ეკონომიკური ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი რეგულაციებით და ამ შემთხვევაში ამ რეგულაციების დაცვა არის აუცილებელი იმისთვის, რომ საქმიანობას განხორციელდეს და დავიცვათ ერთმანეთი ვირუსის გავრცელებისგან. ქალბატონო მაია, რამდენიმე მედია საშუალება მოგმართავთ ამ კითხვით, ამიტომ რომელიმეს კონკრეტულად არ დავასახელებ, ხომ არ განიხილავს უწყებათა შორისი საბჭო რუსთავის საკარანტინე ზონად გამოცხადებას, ისევე როგორც ეს მოხდა მარნეულის და ბოლნისის შემთხვევაში, ვინაიდან იქ უკვე 40-მდე ადამიანი იმყოფება იზოლაციის რეჟიმში. კონკრეტულად რუსთავთან დაკავშირებით მე დღეს ვერ გაგცემთ პასუხს ამ ეტაპზე ეს მსჯელობა არ ყოფილა დღეს, თუმცა ჩვენ არაერთხელ გაგვიცხადებია, რომ იმ შემთხვევაში თუ ვირუსის გავრცელების დინამიკა შეიცვლება, იმ შემთხვევაში თუ ჩვენ დავინახავთ ცალკეულ კონკრეტულ შემთხვევაში რაიმე სახის აუცილებლობას დამატებითი ზომების გამკაცრებასთან დაკავშირებით, ჩვენ რა თქმა უნდა ასეთ გამკაცრების ზომებს განვიხილავთ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ მე რუსთავთან დაკავშირებით ვერ დაგიდასტურებთ, არ დაგიდასტურებთ ასეთ მსჯელობას, თუმცა რა თქმა უნდა არ არის გამორიცხული, რომ არც რუსთავში, არც თბილისში, არც საქართველოს მთელს ტერიტორიაზე ჩვენ შესაძლოა დაგვჭირდეს დამატებითი ზომების მიღება, თუმცა დღევანდელი დინამიკის გათვალისწინებით თავარი არის, რომ ჩვენ დავიცვათ უკვე დაწესებული შეზღუდვები, უკვე დავიცვათ ყველა ის შეზღუდვა და ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც არის გაცემული და მხოლოდ ამ რეკომენდაციების და შეზღუდვის დაცვის შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ შევინარჩუნოთ შეზღუდვების არსებული დონე. თუ სამწუხაროდ ეს რეგულაციები არ იქნება დაცული ზედმიწევნით, თუ მოქალაქეები არ მოყვებიან, არ მოგყვებიან ამ ვალდებულებების შესრულებაში, ან თუ ჩვენ გვექნება ცალკეულ კლასტერში, ცალკეულ რეგიონში, ცალკეულ დაწესებულებაში ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გაუარესება, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ჯანდაცვის ექსპერტების მითითებით ჩვენ შესაძლოა დაგვჭირდეს ზომების გამკაცრება ცალკეულ ვიწრო კონკრეტულ შემთხვევაშიც, ან მთელი ქვეყნის მასშტაბით თუ ამის აუცილებლობა დადგება. ქალბატონო მაია, მომდენო კითხვა სააგენტო ინტერპრეს ნიუსისგან. სასულიერო პირების ნაწილი აცხადებს, რომ აღდგომის ღამის ლიტანიობაზე დასწრება, ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის დარღვევა არ იქნება იმ შემთხვევაში, თუ კი მრევლი ტაძრებში 21 საათამდე მივა და დილის 6 საათამდე დარჩება. ანუ თუ კომენდანტის საათი შენარჩუნდება აღდგომის დღესასწაულამდე, ჩაითვლება თუ არა დარღვევად 21 საათამდე დაუშვათ 20 საათზე მრევლის შეკრება ეკლესიაში და იქ დარჩენა მათი დილის 6 საათამდე. პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ როგორ დავიცვათ ყველა ეს რეგულაცია, რომელიც არის უკვე დადგენილი, როგორ დავიცვათ ეს რეგულაცია მკაცრად და ზედმიწევნით დღეს, რათა ჩვენ გვქონდეს შესაძლებლობა, რომ აღნიშნული რეგულაციების მოქმედება უფრო სწრაფად შევწყვიტოთ. ეს არის პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი. მეორე ნაწილი არის ის, რომ რაც შეეხება კომენდანტის საათის პირობებს, კომენდანტის საათის პირობები არის ძალიან მკაფიო და გადაადგილება 21 საათიდან დილის 6 საათამდე არ არის ნებადართული. ამასთან ერთად არ არის ნებადართული 3 ადამიანზე მეტი ადამიანის შეკრება. შესაბამისად ამ ორი პირობის კომბინაციით პასუხი თქვენ კითხვაზე არის, რომ რა თქმა უნდა დაირღვევა კომენდანტის საათი იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გვექნება მასობრივი შეკრება პირველ რიგში ეს იქნება ეკლესიაში თუ ნებისმიერი სხვა სივრცეში და რა თქმა უნდა თუ მოქალაქეთა გადაადგილება იქნება დაფიქსირდება 21 საათიდან დილის 6 საათამდე. ტელეკომპანია ფორმულა ითხოვს ამ თემაზე დაზუსტებას სასულიერო პირების მხრივ რა მდგომარეობა, ანუ მათაც ეხებათ შეზღუდვა თუ რამდენადაც ისინი მსახურებას აღასრულებენ, მათზე აღნიშნული შეზღუდვა არ გავრცელდება. შეზღუდვა ეხება საქართველოს ყველა მოქალაქეს. შეზღუდვები ვრცელდება საქართველოს და არის გავრცელებული საქართველოს მთელს ტერიტორიაზე. შესაბამისად, ეს შეზღუდვები და ის რეგულაციები, რომელიც არის დადგენილი მოქმედებს ყველაზე. სწორედ ამის
ამგვარისთვის ხდება განსაზღვრა შემდგომში იმ ეკონომიკური სუბიექტების საჯაროს დაწესებულებების ან სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის, სადაც საგამონაკლისო რეჟიმში არის დაშვებული როგორც ამ ადამიანზე მეტის ყოფნა, ასევე მათი გადაადგილება თუნდაც კომენდანტის საათის განმავლობაში, იქიდან გამომდინარე თუ რა სპეციფიკა აქვს ამა თუ იმ საქმიანობას. ამ ეტაპზე, როგორც უკვე აღვნიშნე, კომენდანტის საათიც საგანგებო მდგომარეობაც, კარანტინიც მოქმედებს ყველაზე. ვირუსი ვერ ცნობს საქმიანობის სახეობებს, ვირუსი ვერ ცნობს სტრატეგიული დარგის ობიექტს თუ საჯარო მოხელეს თუ ჩვეულებრივ მოქალაქეს და სწორედ იმის გამო, რომ ჩვენ ყველას გვჭირდება, რომ მაქსიმალურად დავიცვათ უსაფრთხო დისტანცია ერთმანეთისგან, მაქსიმალურად შევაკავოთ ვირუსის გავრცელება საქართველოში, ყველა ადამიანმა, ყველა საქართველოს მოქალაქემ უნდა დაიცვას ეს პირობები. ქალბატონო მაია, მთავარი არხის კითხვა ამავე საკითხზე. მიდიხართ თუ არა თქვენ და თქვენი ოჯახის წევრები საღდგომო ლიტურგიაზე? არა. კარგით, მომდევნო კითხვა ქალბატონო მაია ეხება სახალხო დამცველის ანგარიშს, სახალხო დამცველის ინფორმაციით. გიორგი გახარია შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს თავის მოადგილეებთან ერთად 20 ივნისის საფის პრეზიდენტში მითითებს, რომ არ გაუწია რეზინის ტყუების გამოყენების ბრძანება. ხოლო ჩვენებაში კი წერია, რომ დეპარტამენტის დირექტორი აღნიშნავს ამ ჩვენებაში, რომ რეზინის ტყუების გამოყენების ბრძანება არ იყო გაცემული. TV პირველი სვამს ამ კითხვას. ინდივიდუალურად გამოიყენეს სიტუაციის შესაბამისად თანამშრომლებმა და აქვს თუ არა მათ ამის უფლება. თალდანინო, პირველ რიგში მოვეხმაურები ამ კითხვას იმ თვალსაზრისით, რომ საქმე ის არის, რომ ჩვენ ამ კითხვაზე პასუხი გვაქვს გაცემული ჯერ კიდევ 21 ივნისს. და სწორედ ამას ვსაუბრობდით მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, სწორედ ეს ჩვენებები, შეიძლება ეს ჩვენებაში ასეთი სახით უკვე ჩვენების სახით ან სახალხო დამცველის ანგარიში ჩვენების შესწავლის სახით არის გამოყოფილი, თუმცა 21 ივნისიდან დაწყებული სწორედ ეს იყო როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან, ასევე მთელი ჩვენი გუნდიდან გაკეთებული განმარტებები, რომ როდესაც პარლამენტზე ხორციელდებოდა შტურმი, იმ ადამიანებს, პოლიციელებს, რომელთა სიცოცხლეს და ჯანმრთელობასაც იმ კონკრეტულ შემთხვევაში ადგებოდა რისკი, მათ იმ აუცილებლობიდან, იმ გარდაუვალი აუცილებლობიდან გამომდინარე, მიიღეს ის კონკრეტული გადაწყვეტილება, რომ დაეცვათ საკუთარი თავი. ასევე მე მგონი ყველასთვის თვალსაჩინო იყო ის, რომ პოლიციელებზე მიმდინარეობდა მიზნობრივი, მიზანდასახული შტურმი რამდენიმე საათის განმავლობაში. ჩვენ ძალიან კარგად ვხედავდით, როგორ იტაცებდნენ პოლიციელებს პირდაპირ იმ დაცვის ზოლიდან, როგორ ართმევდნენ მათ ინდივიდუალური დაცვის საშუალებებს და რა თქმა უნდა ძალიან ბუნებრივი იყო ის სამწუხაროდ ზოგიერთ შემთხვევაში ის რეაგირება, რომელიც აღნიშნული პოლიციელების მხრიდან იყო განხორციელებული. რა თქმა უნდა, სამწუხარო იყო, რომ ამ რეაგირებას მოყვა ცალკეულ შემთხვევაში ის ტრაგიკული გამოვლინება, რომელიც უკვე მოქალაქეების ჯანმრთელობის დაზიანება ქვია, მაგრამ ჩვენ ყველანი ვხედავდით, რომ აღნიშნული ამ რეზინის ტყუების გამოყენება არ ატარებდა მიზანდასახულ ხასიათს. ეს არ იყო გადაწყვეტილება ან მინისტრის, ან მისი მოადგილის, ან განსაკუთრებულ დებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელის გადაწყვეტილება. ეს იყო რეაქცია იმ ადამიანების, იმ პოლიციელების მხრიდან, რომლებზეც მიმდინარეობდა შტურმი, რომლებიც აღმოჩნდნენ მათი სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის საფრთხის წინაშე და ამ ადამიანებს ჰქონდათ უფლება ამ განსაკუთრებულ ვითარებაში ემოქმედად იმ ვითარებიდან გამომდინარე, რომელშიც ისინი აღმოჩნდნენ. ეს იყო ის განმარტებები, რომელსაც ჩვენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა მაღალჩინოსანი ამ პერიოდის განმავლობაში იძლეოდა და ეს იყო სრული სიმართლე და ძალიან მიხარია, რომ საზოგადოებრივი დამცველის ანგარიშიც ეს შესაბამისად არის შეფასებული. ქალბატონო მაია, მთავარი არხი ითხოვს დაზუსტებას ერთ საკითხზე, ამავე კითხვასთან დაკავშირებით, იყო თუ არა 20 ივნისის ღამეს
მთავრობასთან ხაზზე ბიძინა ივანიშვილი. არა, როგორც გითხარით უკვე და არაერთხელ ამ თემაზეც იყო გაცემული დავალება, გაცემული განმარტება. ყველა ის სახელმწიფო სტრუქტურა და მე მესმის რომ თავარ არხს ძალიან ასე ვთქვათ სურს ბიძინა ივანიშვილის მოტანა ყველა კონტექსტში, რომელიც იმ კონტექსტში და რა კონტექსტშიც თავარ არხს ამის გაკეთება ყოველთვის ასე ვთქვათ მიზნად აქვს დასახული, მაგრამ მე მგონი ჩვენი მოქალაქეებისთვის ძალიან ცხადია, რომ ყველა ის უწყება, ყველა ის ინსტიტუცია, რომელიც საქართველოს მთავრობაში არსებობს, ის მუშაობს თავისი რეგლამენტის დაცვით, კანონის დაცვით პირველ რიგში და როდესაც ამა თუ იმ უწყების ხელმძღვანელი, ამა თუ იმ სტრუქტურული ქვედანაყოფის ხელმძღვანელი მოქმედებს ან გასცემს ბრძანებას, ან იღებს გადაწყვეტილებას, ის ადამიანი მოქმედებს პირველ რიგში კანონის შესაბამისად, საკუთარი პასუხისგებლობის სრული დაცვით და სრული გააზრებით და შესაბამისად ნებისმიერი სხვა კითხვა, ნებისმიერი სხვა სპეკულაცია ადამიანი ბიძინა ივანიშვილის ასე ვთქვათ შესაძლო ჩართვა ამ კონტექსტში არის ნამდვილად უადგილო და ატარებს მხოლოდ აი ესეთ პროვოკაციულ ხასიათს, რომელსაც სამწუხაროდ მთავარი არხი მისდევს ტრადიციულად. და ბოლო ორ კითხვას გისვამთ ქალბატონო მაია. იმიტომ რომ კოლეგები ელოდებიან იმისთვის რომ გასცენ პასუხი ამ კითხვებს. ისმენთ ქალბატონო. საქართველოში მოქმედი რამდენიმე მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ქვეყანაში შექმნილი ვითარების მიუხედავად უარს აცხადებს დააწესოს საშეღავათო პერიოდი ოქროს ლომბარდსა და სამოხმარებლო სესხზე და მოქალაქეებს კვლავ უწევთ ყოველთვიური საპროცენტო შენატანის გადახდა. გეგმავს თუ არა სახელმწიფო ამ კუთხით რაიმე მექანიზმის ამოქმედებას, რათა მოქალაქეები გარკვეული პერიოდის განმავლობაში გათავისუფლდნენ დროებითი საპროცენტო შენატანისგან. ეს არის სააგენტო აიპრესის კითხვა. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს ინიციატივა, რომელიც იყო სესხები, რომელიც ეხებოდა ბანკების და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მხრიდან სესხების გადავადებას, იყო მთავრობის და ბანკების და ამ ორგანიზაციების ერთობლივი ინიციატივა. ამას, რა თქმა უნდა, არანაირი ვთქვათ ძალადობრივი ხასიათი ვერ ექნებოდა. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ მივუწოდოთ მთავრობის მხრიდან ყველა მიკროსაფინანსო ორგანიზაციას, რომელსაც სამწუხაროდ ჯერ კიდევ არ აქვს ეს გადაწყვეტილება მიღებული, გადაიაზროს და არსებული ვითარება მიხვდეს ასევე, რომ ეს ორგანიზაციებიც ატარებენ იმ სოციალურ პასუხისგებლობას, რომელსაც ქვეყნის ჩვენი ყველა მოქალაქე ატარებს დღეს და მაშინ, როდესაც ჩვენ ყველანი ვცდილობთ, რომ გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ დავიცვათ ჩვენს ქვეყანაში ყველა მოქალაქეთა ინტერესები, მაქსიმალურად გავუფრთხილდეთ იმ ადამიანებს, რომლებიც კარგავენ ან დაკარგავენ შემოსავალს ან დაზიანდნენ ამ გლობალური პანდემიის შედეგად, რა თქმა უნდა, ყველას ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ვერ იქნება რომელიმე ერთი კონკრეტული ბიზნესი, რომელსაც ეს გამოწვევა არ შეეხება. სინამდვილეში ალბათ ამ დროს სხვა ადამიანის გასაჭირზე ფულის კეთება არის ყველაზე ცუდი რამ, რაც შეიძლება ამ ორგანიზაციებმა გააკეთონ, რა თქმა უნდა, ყველას აქვს თავისი ბიზნესი, ყველა იცავს საკუთარი ბიზნესის ინტერესებს, მაგრამ მოდით დავიცვათ იმ თანამოქალაქეების ინტერესებიც, რომელიც ხვალ ზეგ გახდებიან ასევე ჩვენი ბიზნესის მომხმარებლები. ამ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებსაც უნდა ესმოდეთ, რომ ეს არის მათი კლიენტურა და იმ შემთხვევაში, როდესაც ისინი გამოვალ მდგომარეობაში ჩააყენებენ ამ ადამიანებს, ხვალდაზექ ეს ადამიანები აირჩევენ სხვა უფრო საიმედო და უფრო სანდო ან უფრო პასუხისგებლიან მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, ასე რომ ამ ორგანიზაციებს შესაძლოა მომავალში თავისი რეპუტაციული რისკებიც კი შეიძლება ქონდეთ. ამიტომ მოდით ყველამ ერთად გავიაზროთ, რომ ვართ საკმაოდ რთულ ვითარებაში, ეს არ არის ჩვეულებრივი კრიზისი, ეს არის ისეთი მოვლენა, რომელმაც შეიძლება შეცვალოს ჩვენი ცხოვრება, შეიძლება შეცვალოს ჩვენი ცხოვრების შემდგომი ეტაპებიც, ჩვენი ბიზნეს საქმიანობაც და ძალიან ბევრი ახალი გამოწვევების ან გლობალური ცვლილების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს. მოდით ერთად დაუდგეთ გვერდში ერთმანეთს და არ ვისარგებლოთ სხვისი გასაჭირით. და ნამდვილად ბოლო კითხვა ქალბატონო მაია, Foreign Policy-ში გამოქვეყნებულ სტატიასთან დაკავშირებით ტელეკომპანია იმედის სვამს აღნიშნულ კითხვას, საქართველოს წარმატება კორონავირუსთან ბრძოლის საქმეში წამყვანი დასავლური მედიის ყურადღების ცენტრში ექცევა და რით ახსნით თქვენ, რომ საქართველოს ბევრად უკეთ გაართვა თავი ამ გამოწვევას, ვიდრე ჩვენზე გაცილებით უფრო ძლიერმა ქვეყნებმა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მე ამაყება, რომ
საერთაშორისო ასპარეზეც უკვე ჩანს, რომ საქართველოს აქვს გარკვეული წარმატებები და მათ შორის კორონავირუსთან დაკავშირებით, კორონავირუსთან მიმართებაში ბრძოლაში, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ სინამდვილეში საქართველოს ბოლო წლების განმავლობაში მიაღწია წარმატება ძალიან ბევრ სხვა სფეროშიც. ხშირ შემთხვევაში ჩვენ არც ვაფასებთ ამ წარმატებას, ალბათ ეს რთული დრო და ის მომავალი რთული დრო მოგცემ ჩვენ საშუალებას, რომ გადავიაზროთ ისიც, რომ სინამდვილეში ძალიან ბევრ სფეროში ჩვენ ნამდვილად გვაქვს მიღწეული წარმატებები, როგორც ჩვენი ჯანდაცვის სისტემის მიმართულებით, ზოგადად თავდაცვის, სამართალდამცავი სისტემის მიმართულებით, ეკონომიკის, სოფლის მეურნეობის და სხვა სფეროებში, რომელსაც ჩვენ სხვა დროს შესაძლო არ ვაფასებდით. დღეს ეს წარმატებები ჩანს. დღეს ჩანს უკვე, რომ ჩვენ როგორც სახელმწიფო ვყალიბდებით, ყველა ის სტრუქტურა, რომელსაც აქვს თავისი როლი, თავისი ფუნქცია ამა თუ იმ სფეროში, აკეთებს საკუთარ საქმეს. და სწორედ ის კოორდინირებული, ერთიანი, შეთანხმებული მოქმედება, რომელიც პირველივე დღიდან იყო ჩვენი გუნდის ხელწერა, ყველა დონეზე ისევ აღნიშნავ, ეს არ ეხება მხოლოდ ჯანდაცვის სექტორს, ეს არ ეხება მხოლოდ ჩვენ ძალიან პატივსაცემ მედიკოსებს, სპეციალისტებს, ეს ეხება უკლებრივ ყველა რგოლს. დაწყებული რიგითი თანამშრომლისგან მუნიციპალიტეტებში, ეს არის ყოველდღიურ საქმიანობაში ჩართული, თუნდაც ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები, ეკონომიკის სამინისტრო, ჯანდაცვა, ჩვენი სექტორის წარმომადგენლების, უკლებრივ ყველა სტრუქტურა მუშაობდა იმისთვის, რომ ჩვენ პირველ რიგში არ დაგვეშვა გლობალური პანდემიის დიდი გავრცელება საქართველოში. ყველა ის ღონისძიება, რომელსაც ჩვენ ვატარებდით, როგორც ჩვენ აღნიშნავდით, იყო თანმიმდევრული, პრევენციული ხასიათის და ყველაფერმა ამ კოორდინირებულმა ქმედებამ მთელი გუნდის, მთელი ქართული ოცნების და მთელი სახელმწიფო გუნდის მუშაობამ გამოიღო სწორად ის შედეგი, რა შედეგიც უკვე თვალნათლივ ჩანს და უკვე გამოჩნდა, როგორც ჩანს ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვის. თუ გავაგრძელებთ ასე ერთმანეთში გვერდში დგომას, მე მგონი, რომ ამ შემთხვევაში ეს ჩვენი წარმატება იქნება კიდევ უფრო ძლიერი, კიდევ უფრო სამაგალითო და რა თქმა უნდა ეს გაამყარებს როგორც ჩვენ ქვეყანას და მისცემს ჩვენ ქვეყანასაც იმის სიძლიერეს და იმის საშუალებას, რომ ჩვენ სწრაფად გადავლახოთ ეს გამოწვევა და როგორც ყოველთვის უფრო ძლიერები გამოვიდეთ ამ პრობლემიდან. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა.